რობიოთი სტატოგი და იმას აწერ მოს. თუ აგიჭირეს დაგაჯარიმებენ. ახალციხეში სოფელ ბოგაში, სადაც 43 კომლი ცხოვრობს, ადგილობრივები ტყიდან საშეშე და სამასალე მერქნის გამოტანაზე ჩივიან. რა არის ეს? ორ კილომეტრიც არ არის. კილომეტრი იქნება, ჰა? ხაზი გამოს. Korgadzebis, ექვსულიან ოჯახს ღუმელი მთელი წლის განმავლობაში უთია. სოფელში, სადაც ბუნებრივი აირი არ აქვს, ხე მხოლოდ გასათბობად არ სჭირდებათ. Გაზი არ მაქვს ზოგითაც, თუ შეშა საჭმელისთვისაც, პურუსთვისაც, ყველაფრისთვის. Რო არ გვაქვს ის საშუალება, ვერც გასყიდნოთ, ვერც ტენის. ადგილობრივების თქმით მიუხედავად იმისა, რომ ბოგას ტყე ესაზღვრება ხშირად მათთვის ხე კილომეტრობით დაშორებულ სოფლებში და ისიც ისე გვიანი ნომრება, რომ დაზამთრებამდე დაბინავებას ვერ ასწრებენ. 10-12 კუბომეტრი მაინც გვინდა, მაინც ახლა ამ სოფელში არ იციო. და რეალურად რამდენის გამოტანის საშუალებას გაძლევენ? 15-ს გვაძლევენ, მაგრამ პირადად არ გვაძლევენ იმდენს, არა. გვეუნებიან, გეკუთვნით, მაგრამ რო ჩახვალ იქა, მერე მოგიწერენ ხეზე 5-ზე, 3-ზე და ასე. ბოგაში ამბობენ, რომ შეშას ცოტას სამასალე მერქანს კი საერთოდ არ აძლევენ. ამიტომ სოფელში თითქმის ყველა საქონლის სადგომი ნგრევის პირასაა. აი პოლები. დანგრეულია სულა. ბაგები არ მაქვს. გარდა საქონლის სადგომებისა, ბოგაში მორღვეულია თითქმის ყველა ღობე. Заботь, проволки с вашим обобили. Сопержи проволка, проволка с гава, шамова, сахлистина, сахлистин, самарцхинота. А хлоп тера, тут на то там маш. На сектябрь с волосы крема, ой, все, пасухи. А хлоп на тера, как сказать, что? Сава, прилетит, прилетит, а мере сектябрь с чабой. Сектябрь с волосы, мирот, пасух, сава. ბოგელები ფიქრობენ, რომ ვითარება სწორედ ეს ბიუროკრატიული პროცედურები ართულებს. ამასთან გამკაცრებული კანონიც ერთვის. ბილეთით მოჭრილი ხე სახლამდე განსაზღვრულ ვადაში უნდა მიიტანო. ამის გამო კი ადგილობრივებს ხშირად აჯარიმებენ. ეიგერ კობას ბიჭი დააჯარიმეს. ბექაი. ეს ცნობილადეები დააჯარიმეს. ჩერცვაძე. სოფელში მთავრობას ყურადღებას თხოვენ. აქ ჯერ ტყის ახალი კოდექსის კანონპროექტის შესახებ, რომელსაც რეგიონებში უკვე განიხილავენ, არაფერი იციან. თუმცა ამბობენ, რომ მხოლოდ კანონის დაწერით საშეშე მერქნის პრობლემას მაინც ვერასდროს გადაჭრიან.